საღამშიდობის გაბატონინო, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ჩვენ აქვს საუბრობთ საქართველოს ხელისუფლების პოზიციაზე შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით. ყავდა ნაციონალური მოძრაობიდან ნუგზარ წიკლაური, რომელმაც განაცხადა, რომ მოიყვანა უფრო სწორად ციტატა, რომელიც გულისხმობს პერსპექტივაში ძალაში რჩება რუსეთის პირველ პირთან შეხვედრა და დიალოგი. თქვენ შექმნილ სიტუაციაში მიგაჩნიათ თუ არა საქართველოს ხელისუფლების პოზიცია, ესე რომ ვთქვათ, ადეკვატურად? ფიქრობთ, რომ ის მკვეთრია? ფიქრობთ, რომ არც ისე მკვეთრია? და ზოგადად რა შეფასება აძლევთ საქართველოს ხელისუფლების პოზიციას? იცით რა შეასაქმე, მე მოხარული ვარ, რომ საქართველოს დღევანდელ ხელისუფლებაში მყოფი ადამიანები დღეს მაინც ლაპარაკობენ იმას, რის გამოც მე მაკრიტიკებდნენ, ანუ აცხადებენ იმას, რომ ნამდვილად საუბარი რუსეთთან უნდა შედგეს, ყველა შემთხვევაში დიალოგი უნდა წარიმართოს, შეხვედრა უნდა შედგეს და არ არსებობს არანაირი სხვა გზა გარდა მოლაპარაკებებისა და დიალოგისა. რა მოგვიტანა ჩვენ რუსეთის იგნორირებამ, გულზემჯიღის ცემამ და ილუზიებში ყოფნამ? ჩვენ ეს ძალიან კარგად ვიცით და დღეს რომ ამდენს ლაპარაკობენ ცალკეული პოლიტიკური ძალების წარმომადგენლები, სწორედ მათმა უპასუხისმგებლო ქმედებებმა მოგვიტანა ჩვენ 2008 წლის აგვისტო, რომელსაც მოყვა ის უბედურება, რასაც დღევანდელი ჩვენი რეალობა ჰქვია, როდესაც ჩვენი ტერიტორიის 20% ოკუპირებული და დაკავებულია და არ გვეკუთვნის პრაქტიკულად ჩვენ და ყოველდღიურად, ესე ვთქვათ, მცირდება საქართველოს ტერიტორია. ეს იმ ადამიანების დამსახურებაა, რომლებიც დღეს ჩვენ მორალს გვიკითხავენ იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე არ უნდა ველაპარაკოთ რუსეთს და რუსეთთან ლაპარაკს აზრი არ აქვს. ეხლა უნდა ველაპარაკოთ, გაბატონინო. ეხლა შექმნილ სიტუაციაში, როდესაც ცივილიზებული სამყარო პირიქით საუბრობს გარკვეულ საქციებზე. უკაცრავად მთელი ცივილიზებული სამყარო ელაპარაკება დღეს რუსეთს. შედგა საუბარი ბატონ კერისა და ბატონ ლავროვს შორის, შედგა საუბარი პუტინსა და მერკელს შორის, მიმდინარეობს სერიოზული მოლაპარაკებები და გრძელდება ეს მოლაპარაკებები, ესე რომ ნუ მოვატყუებთ ჩვენს ხალხს. მთელი ცივილიზებული სამყარო ელაპარაკება რუსეთს, გააგრძელებს ამ საუბარს და თუ რაოდენ ფრთხილად ეკიდებიან რუსეთს, ეს ძალიან კარგად გამოჩნდა ეხლა მიმდინარე მოვლენების დროს. მე სიმართლე გითხრათ, ცოტა გაკვირვებული ვარ იმით, რატომ არ იქნა გათვალისწინებული უკრაინაში არსებული რეალობა და პირდაპირ შემიძლია თქვა, მე არ ვიცი რა და ვინ იდგა იმ პროცესების უკან, რომელიც უკრაინაში ესე გამწვავდა, იმიტომ რომ ნამდვილად იყო შანსი იმისა, რომ უკრაინაში ვითარება დარეგულირებულიყო. ამის შანსი იყო თუნდაც 21 თებერვალს, როდესაც იანუკოვიჩი ისე დათმობებზე წავიდა, რომელიც გასაოცარიც კი იყო. მე არ ვიცი რატომ გაგრძელდა სიტუაციის ესკალაცია და ვინ იდგა ამის უკან, მაგრამ ერთი რამ ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ ამით დაზარალდა უპირველეს ყოვლისა უკრაინელი ხალხი და უკრაინის სახელმწიფო და მოგებული შეიძლება ამით აღმოჩნდეს სწორედ რომ რუსეთი. ისე ვითარდება ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში მოვლენები. ერთი რამ შემიძლია გითხრათ და რატო ვგულისხმობ მე ამას, რომ რატომ არ გაითვალისწინეს ადრე რუსეთის ფაქტორი, შემიძლია გაჩვენოთ აი რუკა, რომელიც მე სპეციალურად ამობეჭდე და ფერად, ასე ვთქვათ, ეკრანზე ძალიან კარგად ჩანს. ციფლად შეღებილია უკრაინის ტერიტორიის ის ნაწილი, სადაც მოსახლეობის 70-75% არის რუსი. ეს არ არის რუსულენოვანი ან პრორუსული მოსახლეობა. ეს არის მოსახლეობა, რომელიც არის ეთნიკურად რუსი, რომელიც თავისთავად თვლის რუსად და თავის სამშობლოდ მიაჩნია უკრაინა და რუსეთი საუკეთესო შემთხვევაში ერთად. გაბატონინო, თქვენ განაცხადეთ ცოტათი წინ, რომ ცოტათი გაკურვებული ხართ, რატო არ მოხდა, რატო წარიმართა პროცესები შემდეგ ის მას შემდეგ ისე, რაც იანუკოვიჩმა გარკვეულწილად დათმო ოპოზიციის, ესე რომ ვთქვათ, წინადადებებზე და მან გარკვეული დათმობა წავიდა, ის გარკვეულ დათმობაზე წავიდა, მაგრამ დღეს პუტინმა ესეთი განცხადება გააკეთა. მე მაინტერესებს თქვენი პოზიცია, იზიარებთ თუ არა ამ საკითხს. უკრაინაში მიმდინარე მოვლენებს მხოლოდ ერთი შეფასება შეიძლება ჰქონდეს ხელისუფლების შეერაღებული დამხობა. ფიქრობთ, რომ ეს იყო შეერაღებული დამხობა, როგორც ამას თვლის რუსეთის პრეზიდენტი? იცით რა, მე ნამდვილად არ ვაპირებ ახლა შეფასებების გაკეთებას. ახლა ის, რომ ადამიანებს პროტესტის გამოხატვის უფლება ნამდვილად ჰქონდათ, ეს არის ერთმნიშვნელოვანი, იმიტომ რომ უკრაინაში ძალიან მძიმე ვითარება იყო ეკონომიკურიც, ძალიან მძიმე ვითარება იყო და არის კორუფციის თვალსაზრისითაც, მაგრამ ის, რომ ახლა ეს მიტინგი ნამდვილად არ იყო მშვიდობიანი, მე ვფიქრობ, რომ ეს ფაქტია, იმიტომ რომ თქვენ გახსოვთ ძალიან კარგად 26 მაისის მიტინგი, როდესაც ჩვენ რადიკალებს და
ასე ვთქვათ, მოძალადეებს გვეძახდნენ, მაშინ როდესაც ერთი მინაც კი არ ჩატეხილა რუსთაველის გამზირზე, არც ერთი იარაღი არ ყოფილა გამოყენებული ჩვენის მხრიდან და არც ერთი მოლოტოვის კოქტეილი. სხვათა შორის აქ ძალიან ბუნდოვანი ხმა არის, თქვენი ხმა არის მის, თქვენი ხმა არის მის, ისმის მხოლოდ ქალბატონინოს ხმა, ამიტომ მივცეთ საშუალება, რომ დაასრულოთ ასე. დიახ, გისმენთ ქალბატონინო. მე მაინც მაინტერესებს თქვენ პუტინის განცხადებას როგორ აფასებთ. ქალბატონი ერთ თუ კაცავთ ქალბატონი ძალიან შეწუხებული საუბრობდნენ აქ უკრაინაში დაღუპულ ქართველებზე და ამ წუხილს მე რა თქმა უნდა ვუერთდები და გულწრფელად ვუსამძიმრებ დაღუპული ქართველების ოჯახს და ასევე ძალიან გულწრფელად ვუსამძიმრებ დაღუპული უკრაინელების ოჯახებსაც ჩვენ მე და ჩემმა პარტიამ ეს თანაგრძნობა გამოვხატეთ თუმცა მე არ მახსოვს რომ მაშინდელი ხელისუფლების წარმომადგენლები მობრძანებულიყვნენ 26 მაისს დაღუპული ადამიანების სათვის პატივის მისაგებად და თუნდაც ჩავთვალოთ რომ ჩვენ შემცდარნი ვიყავით. ამაზე აღარ ვილაპარაკებ. ვიტყვი ერთ რამეს, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე გავაკეთე ეს განცხადება და დღესაც მიმაჩნია რომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ უკრაინაში დარეგულირდეს ეს პოლიტიკური უმწვავესი კრიზისი. წინააღმდეგ შემთხვევაში ამას შეიძლება მართლაც რომ უმძიმესი შედეგები მოყვეს. ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ უკრაინის ტერიტორიული მთლიანობა შენარჩუნდეს, ჩემთვის და ალბათ ნებისმიერი ქართველი სათვის ტერიტორიული მთლიანობის პრინციპი და სახელმწიფოს ტერიტორიული უღოვობის ლათ არის ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპი და ეს რა თქმა უნდა ჩვენთვის მნიშვნელოვანია სამომავლოთაც სამაჩაბლოსა და აფხაზეთის პრობლემების მოგვარების ჭრილში, მაგრამ მე ვთვლი რომ ძალიან სერიოზული შეცდომები იქნა დაშვებული. თუნდაც ის განცხადება, რაც გაკეთდა უკრაინის ახალი ხელისუფლების მხრიდან პრაქტიკულად მეორე დღესვე პარლამენტის შეკრების, როდესაც გაცხადდა იმის თაობაზე, რომ უკრაინაში გაუქმდება რუსული ენის სტატუსი, ეს ხომ იყო პრაქტიკულად პროცედურა იმისა, რაც ქვენ შეფასებას აკეთებთ. მოდით ესე ვთქვათ, მე მეორე მხარის შეფასებაც მაინტერესებს. თქვენი მხრიდან თქვენ ახლა შეაფასეთ ახალი უკრაინის ახალი ხელისუფლების რიგი გადაწყვეტილებები. ეხა მაინტერესებს დღეს მაგალითად მერკელმა განაცხადა ესეთი რამ, რომ პუტინი სულ სხვა რეალობაში ცხოვრობს, მას ეს შტაბეჭილება დარჩა. თქვენ როგორ აფასებთ, ადეკვატურია პუტინი დღეს შექმნილ სიტუაციაში? მე ძალიან ყურადღებით მოვუსმინე პუტინის ინტერვიუს და ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ რუსეთის პრეზიდენტის გამოსვლა რუსეთის პრეზიდენტის გამოსვლისათვის ნამდვილად აბსოლუტურად ადეკვატური იყო და ნამდვილად ვერაფერი ვერ შევამჩნია მას არაადეკვატურობის და ნამდვილად არ ამგონია, რომ მერკელს აი ამ კონტექსტით ეთქვა ეს ფრაზა, იმიტომ რომ ჩვენი ტელევიზიები ძალიან ხშირად ძალიან ცოდავენ თარგმანებთან დაკავშირებით და მე უცხოურ მედიაში ნამდვილად ფრაზა იმის თაობაზე, რომ პუტინი არაადეკვატურია, ნამდვილად არ მინახავს. შემიძლია გითხრათ ერთი რამ, რომ ყველა ქვეყანამ და ყველა პოლიტიკოსმა ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ არათუ ესკალაცია არ მოუმატოს ამ კონფლიქტს, არამედ ყველანაირად შეეცადოს, რომ ამ კონფლიქტში მართლაც ყველა მხარე მეტნაკლებად გამარჯვებული გამოვიდეს. აი რა არის ეს, რა იქნება ეს გამოსავალი, როგორ ფიქრობთ, რა დარჩა არსენალში? იქნება იმაზე ლაპარაკი, პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ეხლა ევროპა და ამერიკის შეერთებული შტატები რუსეთთან გაწყვეტენ ან დიპლომატიური ურთიერთობას, ან სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობა გაწყდება. ან თუნდაც სამხედრო თანამშრომლობა შეწყდება, გარწმუნებთ თუ გადახედავთ იგივე ნატოს აქტიურობას, რომელსაც ძალიან სჭირდება რუსეთის პოზიცია, იგივე ავღანეთთან მიმართებაში, რუსეთის საჰაერო სივრცე, რუსეთის ასე ვთქვათ მხარდაჭერა და ამაზე მე არ ვლაპარაკობ, სხვათა შორის ახლა ვინც კითხულობს, ნახონ ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი თავდაცვის მინისტრის ბატონი გეიცის განცხადება და ნახავენ, სადაც ის პირდაპირ ამბობს, რომ რუსეთი არის იმ პოზიციაში, როცა რუსეთი სჭირდება საერთაშორისო თანამეგობრობას. ამიტომ მეტი სიფრთხილეა საჭირო, არავინ არ ლაპარაკობს აქ. არ არის საჭირო ეს ესე ვთქვათ გამარტივება საკითხის და ყველა იმ ადამიანისადმი, ვინც ამბობს, რომ რუსეთს უნდა ველაპარაკოთ, იმის ძახილი, რომ თურმე ჩვენ ვამბობთ, რომ რუსეთს ან უნდა ვემონოთ, ან უნდა ენა მოუჩლიქოთ. ამაზე არ არის საუბარი. ღირსეულად უნდა ელაპარაკო ყველას, აბსოლუტურად, ოღონდ ილუზიებში არ უნდა იყო. ილუზიებში ყოფნამ ჩვენი ხელისუფლებისამ ჩვენ დაგუმართა 2008 წლის აგვისტო და სხვათა შორის თქვენ აღარ მინდა ხა დეტალებზე საუბარი, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც დღესაც ლაპარაკობენ, რომლებიც მეუბნებოდნენ, რომ ნუგეშინიათო, გაიხსენებს ალბათ ახლა გვარს არ დავასახელებ, ნუგეშინიათ ქალბატონო ნინო, ერთ დღეში დავამარცხებთ რუსეთსო, რამდენ დღეში დაამარცხეთ ბატონებო? და ვინ არის დღეს დამარცხებული 2008 წლის შემდეგ?
კონკრეტულს ვინმე საკითხები. ვისაც ვეკითხები არა აქვს ამას მნიშვნელობა, იმიტომ რომ მისი პოზიცია არ იყო მარტო მისი პოზიცია, ეს იყო ზოგადად ნაციონალური მოძრაობის პოზიცია მაშინ. დიახ, მიუხედავად იმისა, რომ რთული პარტნიორია რუსეთი, დიახ, მიუხედავად იმისა, რომ რთულია მათთან ურთიერთობა, ნამდვილად გვინდა ჩვენეს თუ არ გვინდა, მოგწონს თუ არ მოგწონს, რუსეთი არის ნამდვილად სუპერ სახელმწიფო. რუსეთს აქვს ძალიან დიდი ბერკეტები, რომელსაც ანგარიშს უწევს მთელი მსოფლიო და ჩვენც უნდა შევეცადოთ ეს ურთიერთობა საკუთარი სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე სწორედ და ძალიან კარგად ძანა აქვს თქვენმა ახალგაზრდა სტუმარმა ბატონმა ბექამაც და ბატონმა იურამაც. დიახ, ჩვენი სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე უნდა ვიმოქმედოთ და აუცილებლად ძალიან სერიოზული ნაბიჯები უნდა გადავდგათ იმისაკენ, რომ რადაც არ უნდა დაგუჯდეს დავარეგულიროთ რუსეთთან ურთიერთობები და ნებისმიერი მსგავსი გამწვავება თავიდან ავიცილოთ. ბოლო კითხვას დაგისვამთ, ქაბატონინო, ჩვენი დისკუსიის დროს უკრაინის ახალი ხელისუფლება, სხვათაშორის მე მივესალმები იმას, რომ ბატონმა იაცინიუკმა დღეს განაცხადა, რომ ის აპირებს რუსეთთან პირდაპირ დიალოგს და მზად არის რუსეთთან სალაპარაკოთ. ეს არის ერთადერთი გამოსავალი იმ კრიზისული ვითარებიდან, რომელიც შეიქმნა, მაგრამ უფრო რეალისტურად რომ შეეხედათ, საქართველოზე აღარაფერს ლაპარაკობ, ქალბატონთია, იმიტომ რომ საქართველოში პოლიტიკოსების 90% არც გეოპოლიტიკაზე, არც ისტორიაზე და არც საერთოდ პოლიტიკაზე აზრზე არ არის, ვინც ლაპარაკობს, თორემ შოკში ნამდვილად არავინ არ იქნებოდა იმ მოქმედებების გამო, რაც რუსეთმა გამოიწვია. ბოლო კითხვას დაგისვამთ, ქაბატონ ნინო, რომ საერთაშორისო თანამეგობრობა არ გაითვალისწინა და ვერ გაითვალისწინა ის რეალობა, რომელიც იმ რუკიდან გამომდინარეობს, რომელიც მე თქვენ რამდენი წუთი. კარგი, ჩვენი დისკუსიის დროს წარმოიშვა ესეთი საკითხი, უნდა ჩასულიყო თუ არა საქართველოს ხელისუფლება, უნდა ჩასულიყო თუ არა საქართველოს პრეზიდენტი შექმნილ სიტუაციაში უკრაინაში, მაშინ როდესაც ჩვენ უზარმაზარი მხარდაჭერა აღმოგვიჩინა და დაგვიჭირა მხარი უკრაინამ 2008 წლის აგვისტოს ომის დროს. თქვენ ფიქრობთ, რომ ამ ხრივ შანსი გაუშვა საქართველოს ხელისუფლებამ თუ თქვენც მიგაჩნიათ, რომ გარკვეულად სიტუაციის ესკალაციის თავიდან აცილების მიზნით უმჯობესი იყო რომ არ ჩასულიყო? ან არ ვიცი, ჩავიდეს თუ არა. ციფრაშია საქმე. ჩვენ ამ გაუთავებელ პიარ აქციებს, რომლითაც ახლა დაკავებულია საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი სამარცხვინო, უბრალოდ ახლა დიდი მთავარსარდალია გეგონებაც და საქართველოსში ხომ დაამარცხა რუსეთი და გაასწორა მიწასთან, ახლა რუკასთან უკრაინის თავდაცვის გეგმებს ადგენდა. ჩვენ უნდა დავანებოთ ამ პიარ აქციებს თავი და ვიმოქმედოთ სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე. არ შედის ეს ჩვენ სახელმწიფო ინტერესებში. ისუფლებას რაიმენაირი ბერკეტი უკრაინაში ხელი პოზიტიურად საკითხის დარეგულირებისა, რომ ქონოდა რაიმენაირი მექანიზმი იმისა, რომ აეცილებინა თავიდან ან კონფლიქტის გართულება, ან გაღვივება, ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა აზრი ჩასვლას ექნებოდა, მაგრამ ჩასვლა ჩასვლისთვის ნამდვილად არაფრის მომტანი არ იქნებოდა, იმიტომ რომ წუხوار, მაგრამ არ ამგონია რომ საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების ჩასვლას რაიმე შედეგი ქონოდა უკრაინაში. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ქაბატონ ნინო, დიდი მადლობა იმისთვის რომ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა მიიღეთ. ნინო ბურჯანაძე გვერდებოდა პარტიის ოფისიდან.